მინისტრი გიგლა აგულაშვილი. მოგესალმებით ბატონო გიგლა. გამარჯობა, ბატონო გიგლა, გამოცხადა ევაკუაცია, თქვენგან გვაინტერესებს პირველ რიგში რა გახდა ამის მიზეზი, რა პროგნოზები გაქვთ თქვენ? Ჯერ დავაზუსტოთ, ჯერ იხმარეთ ეხლა სიტყვა ევაკუაცია, ამ დროს ადგილი აქვს პროცესი შევაჩერეთ, ანუ გაწმენდითი სამუშაოები დროებით შეჩერდა იმის გამო, რომ არის წვიმის ალბათობა, ავშეკრები ხეობაში დიდია, სამუშაოები დამთავრებული არ არის. შესაბამისად ეს არის ელემენტარულად სიფრთხილის ზომა, რის გამოც მომუშავე პერსონალი, ადამიანები და ტექნიკა გამოვიყვანეთ და დროებით სამუშაო შევაჩერეთ. კი ბატონო, შეჩერებულია პროცესი. დია. როგორც კი წვიმა გადაივლის, შემდეგ მუშაობა გაგრძელდება. რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ? რამდენად არის საშიშროება, რომ ისევ მასშტაბური იყოს ეს სტიქია და რა ზომები, უსაფრთხოების ზომებია ამის გარდა მიღებული? ალბათობა არის, როგორც სინოპტიკოსები გეუბნებიან, 60-70%-იანი, მაგრამ 10-20%-იანიც რომ იყოს, ჩვენ ვალდებული ვართ, რომ პირველ რიგში ვილაპარაკოთ და ვიფიქროთ და ვიზიდოთ ადამიანთა უსაფრთხოებაზე. დიახ. სამუშაოებს მერეც მოვასწრებთ და გავაგრძელებთ. 11 კილომეტრიანი ზონის ღრუბელია, თბილისის თავზე გვიახლოვდება. ამიტომაც ჩვენს მიერ ერთად პირისების საბჭოსთან ერთად მიღებული გადაწყვეტილება ჩემი აზრით არის ამ შემთხვევაში ყველაზე ადეკვატური. დიდი მადლობა. კურიერის კითხვებს გარემოს დაცვის მინისტრი გიგლა აგულაშვილი პასუხობდა.